ქართული პოლიციის რეფორმების შესახებ რეპორტაჟები უკვე რუსეთის ცენტრალური სატელევიზიო არხების ეთერში გადის. ნტვ ჟურნალისტები მსვლელობებს სწავლობენ, რომელიც ქართულმა სამართალდამცავმა უწყებამ 7 წლის განმავლობაში განიცადა. რაწუთიანი სიუჟეტი რუსეთის ყველაზე რეიტინგული არხის ყველაზე ურებად დროს გადაიცა ეთერში. Ყველას გვახსოვს ადრე მეზობლად ერთი ყველაზე კორუმპირებული საბჭოთა სახელმწიფო იყო. ახლა ამბობენ, იქ არც ქრთამია, არც ადკატი არის, მხოლოდ ცოტა უცნაური პრეზიდენტია. ნიკოლაი კოვნოკოვი წავიდა ბორჯომის სახელმწიფოში, რათა პირადად შეეხედოს პოლიციის გამჭვირვალე შენობებში. გამჭვირვალე შენობაში შეხედვისას პირველი რაც ნტვ ჟურნალისტ თოლში მოხდა ეს ოპერატიული მასალა. პოლიციელი ქრთამის აღების გამო დააკავეს. სახელმწიფო უწყების კორიდორში მოწესრიგებულად ჩაცმულ მამაკაც ხელკავით მიყავს დაკავებული. პატიმარიც პოლიციელია, მაგრამ მისი ნაბიჯები ნელია და სახე დარდიანი. კამერა დაუნდობლად იღებს ხელბორკილებს, რა დანაშაულისთვისაა ასეთი შეურაცხყოფა. კითხვაზე პასუხი გამოძიების საჯარო მტკიცებულებით მიიღო. Რუსი ჟურნალისტის პირველი გაკვირვებაც ამ ფაქტს მოყვა. ქართულ პოლიციაზე გადაცემა ცენტრალური ტელევიზიის სიუჟეტი იმაზე საუბრით იწყება, რომ ვარდების რევოლუციის შემდეგ შინაგან აწესის უმნიშვნელო დარღვევისთვისაც სამართალდამცველებს მკაცრად სჯიან. ნტვ ჟურნალისტისთვის დაუჯერებელია, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში კანონდარღვევისთვის სამინისტროს გენერალურმა ინსპექციამ 5000-ზე მეტი თანამშრომელი დასაჯა. Ქელ პოსტსაბჭოთა სივრცეში ამბობდნენ, რომ საქართველოში ყველაზე საშინელი პოლიციაა, ყველაზე კორუმპირებული პოლიცია. ქუთაისი ყოფილი საბჭოთა კავშირის კრიმინალური დედაქალაქი. ასეთი სტატუსის გამო ქუთაისი პირველი ქალაქია, სადაც რუსმა ჟურნალისტმა პოლიციის რეფორმის ეფექტურობა შეამოწმა. ახლა უკეთესია. ქართული პოლიციის რეფორმებით ბოლო პერიოდში რუსული მედია არაერთხელ დაინტერესებულა. ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც ამ სფეროში გატარებულ რეფორმებზე ვრცელი სიუჟეტი ყველაზე რეიტინგულმა სახელისუფლებო არხმა ნტვ მიჩვენა. გადაცემა, რომელიც ქართულ სამართალდამცველებს ეხებოდა, ეგრეთ წოდებულ პრაიმ ტაიმში გავიდა, იმ დროს, როდესაც ტელეეკრანს რუსეთის მოსახლეობის უმრავლესობა უყურებდა. ნულიდან დაწყება უფრო მარტივი იყო, ვიდრე ძველი შეცვლა. ამიტომ ჩვენ იძულებულები ვიყავით პირადი შემადგენლობის 78% შეგვეცვალა. მთავარი პრობლემა ჩვენთვის არამარტო კორუფციასთან და კრიმინალთან ბრძოლა იყო. მთავარი იყო უარი გვეთქვა ჩვენი ახლობლებისთვის და ნათესავებისთვის. სასურველი შედეგისთვის ასეთი მსხვერპლი ნტვ ჟურნალისტისთვის ცოტა დაუჯერებელი აღმოჩნდა. საბჭოთა მილიციას მიჩეული ამბობს, რომ საქართველოში რეფორმის დასაწყისში სამინისტროს პირადი შემადგენლობიდან 14000-ზე მეტი ადამიანი გაუშვეს. ისინი ვინც კორუმპირებულ გაეშეს მუშაობდნენ, მათ ნაცვლად კი ახალგაზრდები მიიღეს. ნიკოლაი კავარკოვი ერთ-ერთ ახალგაზრდა დეტექტივს პირადად ადესაუბრა. როდესაც მე ვინმეს ვკითხავი, შემსგვერდის დის, მისი ნათესავები კი იქით განან და ყველაფერს ხედავენ. ჩვენ საქმიანობას ზედამხედველობას პროკურატურა უწევს. ყველა საქმის ელექტრონული ვერსია კომპიუტერში გვაქვს და ის ხედავს მე რას ვაკეთებ. ჟურნალისტის სიუჟეტში ყვება, რომ პოლიციის სამსახურებრივი მანქანები და ფორმები არამარტო რუსეთში, არამედ ევროპაშიც მისაბაძია. აქცენტს კი გამჭვირვალე შენობებზე აკეთებს. გადაცემაში ნაჩვენებია ისიც, თუ როგორ ამზადებენ ქართულ სამართალდამცველებს. პოლიციაში ადამიანებს მხოლოდ აკადემიის გავლის შემდეგ იღებენ. პოლიციაში მუშაობა უკვე ძალიან პრესტიჟულია. ამაზე ისიც მიუთითებს, რომ პატრულის ერთ ადგილზე აკადემიაში 100 მსურველია და ყველა უმაღლესი განათლებით. შინაგან საქმე და სამინისტროს აკადემიაში ნტვ-ს გადამღები ჯგუფი 2 საათი მუშაობდა. აკადემიაში ამბობენ, რომ რუს ჟურნალისტს ყველაზე მეტად მომავალი პოლიციელების ტაქტიკური მომზადება მოეწონა. ლექტორისთვის კი მოულოდნელი ნტვ-ს კორესპონდენტის შეკითხვები აღმოჩნდა. დაწრულებითი კითხვები იყო, ასევე ვთქვათ, იმ თეორიული თუ პრაქტიკული მასალის შესახებ, რასაც ჩვენ ვაწვის ჩვენს პოლიციელებს, საცხოვრობენ ისინი, როგორ სწავლობენ და ჩემი შეკითხვა, რომელიც მე გამიჩნდა ბუნებრივად ეს დაუშვათ ამ მასალის მომზადების შემდეგ და ინტერვიუს ჩაწერის შემდეგ, იყო, რომ გაუშვებენ თუ არა ამ რეპორტაჟს ნტვ-ს არხზე და ჟურნალისტმა მიპასუხა, რომ აუცილებლად გაუშვებდნენ. ეს მინისტრ მერაბიშვილის მთავარი სიამაყეა. მომსახურების სააგენტო რუსი ჟურნალისტისთვის რეფორმირებული ქართული პოლიციის კიდევ ერთი დასტურია. ნიკოლაი კავარკოვი ამბობს, რომ ორსართულიანი გამჭვირვალე შენობა რუსთავში, კავკასიაში ყველაზე დიდი ავტობაზრობის გვერდითა. იქ ყოველდღიურად ასობით აზერბაიჯანელი, ყირგიზი და სომეხი მიდის. ქართულ მომსახურების სააგენტოში საბუთების გაფორმება, განბაჟება და ნომრის აღება 1 საათშია შესაძლებელი. ის ასევე გაუცებულია იმით, რომ საქართველოში ციფრებისა და ასოების ნებისმიერი კომბინაციით ნომრის აღებაა შესაძლებელი. ექსპერიმენტი გადაცემის ავტორმა თავადაც ჩაატარა. უცენზურო სიტყვები არ შეიძლება. მე რომ პუტინი ავკრიფო ნებას და მთავს. კი, რატომ არა? ეს ხომ გვარია. თავისუფალი 10000 ღირს.
მანქანის ნომრების გარდა ცენტრალური ტელევიზიის ჟურნალისტმა დეტალური ინფორმაცია სხვა მომსახურებებზეც მიიღო. სააგენტოს ხელმძღვანელი ამბობს, რომ კრემლის ტელევიზიის ჟურნალისტისგან ცოტა პროვოკაციულ შეკითხვებს ელოდა, მაგრამ არ დაუსვეს. განცხადებას ყველაზე დაკიწოს ის, რომ არ არის კორუფცია და არ არის პროტექცია. ამის დაჯერება მათთვის არის რაღაც წარმოუდგენელი და ჭირდება ძალიან ბევრი საუბარი, მაგალითების მოყვანა. რომ ეს ესეა. შემდეგ თვითონ ისინი იწყებენ შერჩევით დარბაზში მოქალაქეებთან საუბარს, ძალიან ხშირად და 3-4 მოქალაქესთან გასაუბრების შემდეგ იძახიან, რომ ესენი არიან მოყვანილი ადამიანები ჩვენი. სამინისტროს წარმომადგენლები ამბობენ, რომ რუსი ჟურნალისტი პირად საუბარში ყოველთვის ხაზს უსვამდა, რომ ქართულ პოლიციასთან მიახლოება რუსულ მილიციას გაუჭირდება, რადგან მედვედევის ბრძანების მიუხედავად რეფორმა ისევ გაურკვეველი ვადით გადაიდო.